მეოცე საუკუნემდე დედამიწა სუფთა და უსაფრთხო პლანეტა იყო. მსოფლიოს ეკოლოგიური პრობლემები ნაკლებად აწუხებდა. თუმცა გასული საუკუნის დასაწყისიდან უდიდესი გამოგონებების ხანა დაიწყო. სწორედ ამ დროს შეიქმნა შიდა წვის ძრავა და პირველი მანქანები. ამას ისიც დაემატა, რომ ადამიანებმა მთელს მსოფლიოში უცბად და სწრაფად დაიწყეს დიდი რაოდენობით ქვანახშირის, ნავთობის, ბუნებრივი აირის წვა. ამ გზით ისინი ენერგიას გამოიმუშავებდნენ, რომელსაც სახლების გასათბობად, მანქანების და ფაბრიკა ქარხნების ასამუშავებლად იყენებდნენ. ამგვარი წიაღისეულის დაწვის შედეგად ატმოსფეროში უამრავი ნახშირორჟანგი დაგროვდა. აბა წარმოიდგინეთ, მას შემდეგ რამდენი დრო გავიდა? თითქმის 100 წელზე მეტი. მაშინ ადამიანები არ ფიქრობდნენ, რომ ეს დედამიწას და პირველ რიგში ჩვენს ჯანმრთელობას შეუქმნიდა საფრთხეს.